Napolis Mori Giga Marjuba. Kvaratskhelias roli Mazzarris akhal taktikashi. Maurinios da Delaurentisis molaparakebebi. Osimenis komentari momoval gegmebze da borjghalosnebis akhali mtsrkhneli. Am da sva saintereso siakhlebis anakhavat uquret videos bolomde. Davichot Saudis Arabetidan, sadats sashineli periodis shemdeg Napolis shedegebshi pozitivi grovdeba. Seriashi mogebuli tamashis shemdeg Italiis chempionebma Italiis Supertasis nakhevarfinalshi Fiorentina 3-0 დაამარცხეს და ფინალში გავიდნენ. თითქმის სარიელ სტადიონზე Mazzarri Napoli 3 ცენტრალური მცველით ათამაშა. ახალმა ტაქტიკამ შეიძლება ითქვას, რომ შედეგი გამოიღო. Ანგარიში 22 წუთზე ჯოვანი სიმეონემ გახსნა. ფიორენტინას გათანაბრება შეეძლო, მაგრამ პენალტის გამოყენება ვერ შეძლეს. 84 წუთზე კი შესვლაზე შემოსულმა ალესიო ცერბინიმ ფლორენციელთა კარში მეორე გოლი გაიტანა. რა დროსაც თავის არეში თითქოს ძიმე დაზიანება მიიღო, თუმცა სამწუთში მანვე დუბლი შეასრულა და შეხვედრის საუკეთესო მოთამაშედაც დასახელდა. კვარაცხელიას კი სეზონში ერთ-ერთი ყველაზე სუსტი თამაში ჰქონდა, ამიტომაც 72 წუთზე შეცვალეს. შეხვედრის შემდეგ Mazzarris კითხეს, მოუწია თუ არა ახალ სქემაში კვარაცხელიას დაცვაში უფრო მეტი დროის გატარება, თუმცა Mazzarri ასე არ ფიქრობს და სპალეტის დროს იხსენებს. მის მოსმენამდე არ დაგეზაროს დამითმე 2 წამი. დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი, რომ არ გამოგჩეს შემდგომი სიახლეები. კვარაცხელია 4-3-3 ტაქტიკაშიც იმავეს აკეთებს, რაც დღეს გააკეთა. ლუჩიანო სპალეტის გუნდი რომ გავიხსენოთ, მიხვდებით, რომ ხვიჩა დაცვაში უფრო მეტს მუშაობდა და პრაქტიკულად განაპირა უკანა ხაზელი იყო. ჩემს გუნდში ის წინ ხშირად რჩება და მინდა შეტევაში უფრო მკაფიო იყოს. Გასული სეზონის მსგავსად, როცა ნაპოლი შესანიშნავ მეტოქეებს ხვდებოდა, ხვიჩა გუნდს დღესაც დაეხმარა. მეორე ტაიმში იგი წინ წავწიე და ჯოვანი სიმეონის უკან დავაყენე, მაგრამ ფიორენტინა ყურადღებით იყო და კარგად აიყვანა. შეხვედრასაც შეეხება, ფიორე ძალიან კარგი გუნდია და ვნახე, რომ იტალიის ჩემპიონატში დანაკლისის გარეშე მოასპარეზე ნაპოლის სერიოზული პრობლემები შეუქმნა. ვეცადე მეპოვა გზა, რომლითაც მათ შევაჩერებდით და ტაქტიკის ცვლილებამდე მივედი. საგანგებო მდგომარეობაში ვიყავით და ბიჭების რეაქციით კმაყოფილი ვარ. ფეხბურთელებს შეროდათ, რომ გავიმარჯვებდით და ჩემი დავალებები ბრწყინვალედ შეასრულეს. რაც შეეხება ტაქტიკას, მინდა 4-3-3-ით ვითამაშო, როცა სრული შემადგენლობა გვეყოლება. დღეს 6-7 ფეხბურთელი გვაკლდა და იმავე ტაქტიკას ვერ გამოვიყენებდით. 23-წლიანი კარიერის შემდეგ მივხვდი, რომ ასეთი ძლიერი გუნდის წინააღმდეგ, რომელიც ასე კარგად ასპარეზობს, რაღაც უნდა შემეცვალა. Italiis Supertasis მეორე ფინალისტი 19 იანვარს Interis და Lazio-ს დაპირისპირებაში გამოვლინდება. გამარჯვებული კი 22 იანვარს ფინალში Napolis შეხვდება. თქვენი აზრით, ნებისმიერი მეტოქის შემთხვევაში შეძლებს თუ არა Napoli ფინალში გამარჯვებას? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში. აქვე გეტყვით, რომ Napoli-მ კიდევ ერთი ფეხბურთელი დაიმატა. ინგლისური Bournemouth-ისა და Côte d'Ivoire-ის ნაკრების გარემარბმა Hamed Junior Traore-მ სამედიცინო შემოწმება გაიარა და იტალიის ჩემპიონებს იჯარით სეზონის ბოლომდე შეუერთდა. Traore-ს შემდეგ ნახევარმცველად თამაში შეუძლია, ასევე ორივე ფლანგზე გარემარბის პოზიციაზე, მათ შორის ხვიჩა კვარაცხელიას პოზიციაზეც. ყველაფერთან ერთად ის ძალიან კარგად იცნობს სერიას, სადაც წლების განმავლობაში თამაშობდა. Côte d'Ivoire-ელი ფეხბურთელის კარიერა ემპოლიში დაიწყო, თუმცა ყველაზე კარგი პერიოდი სასუოლოში ჰქონდა, რომლის მაისურით 111 შეხვედრაში თავი 18 ჯერ გამოიჩინა. Traore ეს დღეები ინდივიდუალურად ივარჯიშებს. Mazzarris განკარგულებაში კი 28 იანვრიდან იქნება, როდესაც იტალიის ჩემპიონები სერიას 22 ტურში სტუმრად რომში ლაციოს დაუპირისპირდებიან. ცნობისთვის, ლაციოსთან ვერ ითამაშებს ყვითელი ბარათების გამო დისკვალიფიცირებული ხვიჩა კვარაცხელია და ქართული სარყოფნა ტრაურესთვის თავის გამოჩენის შანსი იქნება. კიდევ ერთი საინტერესო ამბავი ნეაპოლელთა გარშემო. ვინც არ იცით, გეტყვით, რომ ჟოზე მაურინიო რომიდან დაითხოვეს. რამდენიმე იტალიური მედიის ინფორმაციით კი არ არის გამორიცხული, რომ პორტუგალიელი სპეციალისტი ნაპოლის მწვრთნელი გახდეს. მათ ინფორმაციით ცნობილია, რომ ვალტერ Mazzarri აძურის სეზონის ბოლოს დატოვებს და ნეაპოლელებს ახალი მწვრთნელის მოწმენა მოუწევთ. როგორც იტალიურ მედიაში ამბობენ, მაურინიოს აგენტი ჟორჟე მენდეში აურელიო დელაურენტის პირადად უკვე დაუკავშირდა. როგორც ირკვევა, ამ ეტაპზე პრობლემა მაურინიოს მაღალი ფინანსური მოთხოვნებია, მაგრამ გამორიცხული არაა, რომ მხარეებმა მოლაპარაკებები დაიწყონ და შეთანხმებასაც მიაღწიონ. აღსანიშნავია, რომ მენდეშსა და დელაურენტის შორის ძალიან კარგი ურთიერთობაა. როგორ განვითარდება მოვლენები, ამას დრო გვიჩვენებს. ჩემი აზრით, კარგი იქნება თუ მაურინიოს და ხვიჩა კვარაცხელიას სიტყვიერი შელაპარაკებით დაწყებული ურთიერთობა, რომელიც შერიგებით დამთავრდა, ისევ გაგრძელდება. თქვენ რას ფიქრობთ? კარგი იქნება თუ არა მაურინიოს ნაპოლიში მოსვლა? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში.
ნაპოლის ფეხბურთელმა და ნიგერიელმა ფორვარდმა ვიქტორ ოსიმენმა კი, რომელიც ახლა აფრიკის ერთა თასზე იმყოფება Sky Sport-თან, ბევრ საინტერესო თემაზე ისაუბრა, მათ შორის მის მომავალზე და ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებზე. აფრიკის თასის მოგება შემსრულებაში ერთ-ერთი საუკეთესო მომენტი იქნებოდა. ნაპოლისთან ერთად ისტორია დავწერე, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, რა გავაკეთე, რამდენი გოლი გავიტანე. ჯერ კიდევ დიდი გზა მაქვს ჩემს კარიერაში გასავლელი. მაგრამ თუ აფრიკის თასის მოგებას მოვახერხებ, მაშინ ვიტყვი, რომ ყველაფერს მივახციე. ერთი სული მაქვს ნიგერიის ნაკრებში რაღაც მოვიგო. პირველი თამაში იმედგაცრუება იყო, მაგრამ შეგვიძლია ტურნირი მაღალ დონეზე ჩავატაროთ და ამიერიდან კარგად უნდა ვითამაშოთ. შემცხვრებაში ყოველთვის მაღალი მიზნებისკენ მივდიოდი და წნეხს შეჩვეული ვარ. მე ვარ ადამიანი, რომელიც ზეწოლას არ უშინდება. ასე დროს ვიცი, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთო, მაქსიმუმი უნდა გავიღო. ჯერჯერობით ყველაფერი კარგადა, ჩემი კლუბისთვის და ქვეყნისთვის კარგად ვირჯები, რაც ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანია. აურელიო დელაურენტისთან ბრწყინვალე ურთიერთობა მაქვს. ის ყოველთვის ახლოს იყო ჩემთან. მე ასევე მის ოჯახთანაც დიდებული ურთიერთობა მაქვს. ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ კლუბის მფლობელებთან კარგი ურთიერთობა მქონოდა. ჩვენ შორის არასდროს არანაირი პრობლემა არ ყოფილა. რაც ბოლო პერიოდში მოხდა, პრეზიდენტთან არანაირი კავშირი არ აქვს. ის ყოველთვის მხარს მიჭერდა, როგორც მოედანზე, ასევე მის გარეთ. სკუდეტოს მოსაგებად ყველაფერი გავაკეთე. ყოველთვის მნიშვნელოვანია ასეთი ურთიერთობის ქონა კლუბის მფლობელებთან. რაც შეეხება ჩემს მომავალს, რა თქმა უნდა, ერთხელ პრემიერ ლიგაში სიამოვნებით ვითამაშებდი, მაგრამ ახლა სხვა გეგმები მაქვს კარიერაში. როდესაც იქ წასვლის დრო მოვა, ამას აუცილებლად გაგაგებინე. ახლა კი ფეხბურთიდან გადავინაცვლოთ რაგბში და გეტყვით, რომ საქართველოს მორაგბეთა ნაკრების მთავარ მწვრთნელად 52 წლის რიჩარდ კოკერილი დაინიშნა. ინფორმაცია საქართველოს რაგბის კავშირმა დაადასტურა. მათი ცნობით ინგლისელი მწვრთნელი ლევან მაისაშვილს, როგორც ეროვნული ნაკრების თანამდებობაზე, ისე შავი ლომის მთავარი მწვრთნელის პოსტზე შეცვლის. რაც შეეხება კონტრაქტს, ის 1+1+2 სისტემით გაფორმდა და კოკერილს მომდევნო მსოფლიო თასამდე ერთგვარი გამოსაცდელი ბადა ექნება. ცნობისთვის, 52 წლის მწვრთნელ საქართველოში დებიუტი 4 თებერვალს ექნება, როდესაც ბორჯღალოსნები რაგბი ევროპის ჩემპიონატის 2024 წლის გათამაშების პირველ შეხვედრას გერმანიაში ჩაატარებენ. შემდეგი შეხვედრა 10 თებერვალს ნიდერლანდებთან იქნება, ხოლო 17 თებერვალს ესპანეთთან საშინაო შეხვედრა გაიმართება. რიჩარდ კოგერილი ბოლოს ფრანგულ მონპელიეს წვრთნიდა და თანამდებობა სულ ცოტა ხნის წინ მას შემდეგ დატოვა, რაც მისმა გუნდმა ზედიზედ 6 შეხვედრა დათმო. კოგერილი სხვადასხვა დროს ლესტერში, ედინბურგში და ინგლისის ნაკრების შერკინების მწვრთნელად მუშაობდა. შეგახსენებთ, რომ ახალი მთავარი მწვრთნელის დანიშნვის საჭიროება გასული მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ აჩნდა, როდესაც ლევან მაისაშვილის გაწვრთნილმა ბორჯალოსნებმა ჯგუფში ვერცერთი თამაშის მოგება ვერ შეძლეს. თუ მოგეწონა ვიდეო, დალაიქე და გამოიწერე არხი, რომ არ გამოგრჩეს შემდგომი სიახლეები. დაესწარი კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.